უკვე მეოთხე წელია მიკროავტობუსებში ფეხზე მდგომი მგზავრთა გადაყვანა ადმინისტრაციული სამართალდარღვევთა კოდექსით აიკრძალა. კანონის მიუხედავად 20 ადგილიან მიკროავტობუსში ხშირად 30 მოქალაქეც თავსდება. ტრანსპორტის ტევადობა კი კიდევ უფრო საღამოს 9 საათიდან 10 საათამდე იზრდება. მაშინ, როდესაც მგზავრები მახინჯაურში თბილისის მიმართულებით მოძრავ მატარებელში მოხვედრას ცდილობენ. ბათუმის მერიაში იმედოვნებენ, რომ შექმნილი ვითარება სატრანსპორტო სისტემის ოპტიმიზაციის შემდეგ დარეგულირდება. სამარშრუტო ტაქსებით ფეხზე დგომის ხარჯზე ხშირად განსაზღვრულ რაოდენობაზე მეტი მგზავრი გადაადგილდება. ასეთი სურათი ბათუმის ქუჩებში ხშირია. პრობლემა თავს განსაკუთრებით ღამით ბათუმი-თბილისის მატარებლის გასვლის პერიოდში იჩენს. მგზავრები სიმჭიდროვით გამოწვეულ დისკომფორტზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ პრობლემას მიკროავტობუსების მარშრუტებს შორის დიდი ინტერვალი ქმნის. მათი თქმით, მოძრაობა სამარშრუტო ტაქსებისა და ავტობუსების დამატება დაარეგულირებს. საღამოს დაახლოებით 10 საათისთვის უკვე 31-24 მარშრუტების მოძრაობა მცირდება, რაც შეუძლებელს ხდის თუ დაგაგვიანდა სამსახურიდან ან მატარებელზე გეჩქარება, დროულად მიხვიდე ან სახში, ან მატარებელს მიუსწრო, რადგან ეს გამოწვეული მარშრუტების ნაკლებობით და ხალხის სიმრავლით. ადიხარ მარშრუტკაში, სადაც ფიზიკურად ადგილი არ გიწევს, ან ჩანთაზე გიწევს დაშდომა, ან კიდე რავი, უხერხულ ფორმებს ღებულობ, რომ რამდენად ჩააღწევან მატარებლის ადგილში ან სახში მიაღწია. მარშრუტების დამატება მოხსნის პრობლემებს. მე ასე მგონია. თუ მოხერხდება, უკეთესი იქნება და ავტობუსების უნდა დაემატოს. ჯერ ერთი უხერხულია და მე საშიშიც ალბათ, რომ მოულოდნელად ამოხრუჭებს თავს ვერ იმორჩინა. მიკროავტობუსებში მგზავრთა ფეხზე დგომა, როგორც სამართალდარღვევა, ისჯება საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის შესაბამისად და ჯარიმის თანხა 30 ლარს შეადგენს. მძღოლების ნაწილი ამის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს. არსებობენ მძღოლები, რომლებმაც იციან, რომ მიკროავტობუსი მხოლოდ იმდენ მგზავრს უნდა იტევდეს, რამდენი ადგილიც აქვს, თუმცა ისინი ამ ნორმას არ ითვალისწინებენ. რა ვქნათ, როცა არის მგზავრები? დავტოვოთ აბა მგზავრები? ისე დაჯარიმებულ ხართ ამოწმებენ? არ. ადრე იყო ერთი პერიოდი ლაბარაკი მაგის. დავდივართ, რატო არ დავდივართ? 8 წუთიანი ინტერვალი გვაქვს და 8 წუთში კი დავდივართ. რამდენჯერ დაჯარიმდით? ერთჯერ. მოვედი გრიბაედოვზე, დატვირთული ვიყავ, ჩამომსვლელი მყავდა და მე ამევიდენ, ახლა მე ვინ მეკითხება მე. ბათუმის საქალაქო სატრანსპორტო განყოფილების უფროსის ემზარ ქავჟარაძის თქმით, ქალაქი მიკროავტობუსების სიმცირეს არ განიცდის. მისი თქმით, პრობლემა სამარშრუტო ტაქსების მხრიდან მოძრაობის ინტერვალის თვითნებურად დარღვევა ქმნის. როგორც ქავჟარაძე აცხადებს, დღის მანძილზე მიკროავტობუსებს შორის მაქსიმალური ინტერვალი 10 წუთია. საღამოს საათებში კი მგზავრთა რაოდენობის სიმცირის გამო ეს პერიოდი 20 წუთამდე იზრდება. სამარშრუტო ტაქსების სიმცირე ნახდათ არ არის ქალაქის ტერიტორიაზე. ყოველდღურად 400-მდე სამარშრუტო ტაქსი მგზავრობს საქალაქო მარშრუტი ქალაქისათვის ეს სიმცირეს კი არა, ზედმეტობასაც წარმოადგენს, მაგრამ არის ალბათ ინტერვალის დარღვევა, არის რაღაც ჩახერგვები პიკის საათებში, იმ ჩახერგვის მომენტში უკვე ინტერვალი იზრდება და მგზავრთა ნაკადიც, ამიტომ მატულობს და იმიტომ ხდება ესეთი მომატებულია მგზავრი ამ დროს. ბევრი მოგროვდა არა მარტო ფეხზე დგომა, საერთოდ ინტერვალის დარღვევა და ესეთი რაღაცები. თვითმმართველობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ გამოეცხადებინა ტენდერი და გამოცხადდა უკვე ტენდერი საქალაქო სატრანსპორტო სისტემის ოპტიმიზაცია დაგეგმარებაზე. სატრანსპორტო სისტემის ოპტიმიზაციის მიზნით მერიაში ტენდერი გამოცხადდა, რაც ახალი სამარშრუტო ქსელისა და მარშრუტის განსაზღვრას გულისხმობს.